კონსტიტუცია ყველა სია პრეზიდენტის ახალი კამპანია, რომელიც უკვე გახდა მორიგი დაპირისპირების მიზეზი უმრავლესობასა და გიორგი მარგველაშვილს შორის. კონსტიტუცია არ უნდა იწერებოდეს კაბინეტში, ჩვენ არ ვქმნით ალტერნატიულ ტექსტს და არც პროცესს. მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის აზრით ახმობის დოკუმენტში. ეს იყო დღეს პრეზიდენტის მთავარი გზავნილები. პრეზენტაციას ესწრებოდა ოპოზიცია, არასამთავრობოები, საერთაშორისო ორგანიზაციები, მედია და ელჩები. დღეს გამართულ შეხვედრაზე სასახლეში უმრავლესობა არ მივიდა. სახელმწიფო გუნდი, რომელიც ამბობს, რომ სესიებს ვერ გააცდება და ისევ თვლის, რომ ამ საკითხებზე მსჯელობა პრეზიდენტის უფლებამოსილებაში არ შედის. შოთა ფალავანდიშვილი დეტალებით. თამარ, დღეს პრეზიდენტის სასახლეში ყველა მივიდა სახელმწიფო გუნდის გარდა და ადამიანები, რომლებიც დღეს პრეზიდენტთან იკრიბებოდნენ, ამბობდნენ იმ დისკუსიის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ, რომელსაც პრეზიდენტმა ჩაუყარა საფუძველი. საქართველოს პრეზიდენტი 13 მარტიდან რეგიონებში გასვლას გეგმავს და აცხადებს, რომ თითოეული ადამიანი უნდა იღებდეს მონაწილეობას ქვეყნის მთავარი კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით. უფრო უცლად რა ხდება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით და არის თუ არა დაპირისპირების ზღვარზე ხელისუფლება და საქართველოს პრეზიდენტი, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვეთ. მე, საქართველოს პრეზიდენტი, ღვთისა და ერის წინაშე ვაცხად, რომ დავიცავ საქართველოს კონსტიტუციას. კონსტიტუციის გარანტი ქვეყნის მთავარ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით საჯარო დისკუსიას ხსნის. გიორგი მარგველაშვილი 13 მარტიდან რეგიონებში ჩასვლას და კონსტიტუციასთან დაკავშირებით მოქალაქეების მოსაზრებების მოსმენას გეგმავს. პრეზიდენტის განცხადებით, სწორედ საზოგადოებრივმა აქტივობამ დაუტოვა ამ მრჩეველს შესაძლებლობა პრეზიდენტი თვითონ აირჩიოს. ბოლო დროს გაკეთებული განცხადებებიდან, რომელიც ყველა მიცით, იმედია კითხვის ნიშანი საკონსტიტუციო პროცესში ჩემი ჩართულობისა გარკვეულად პასუხგაცემულ იქნა. საუბარი იყო პრეზიდენტის არჩევის წესის შესახებ და სწორედ ქართული საზოგადოების აქტიური ჩართულობის შედეგად ეს საკითხი გადაწყდა ისე, რომ ეს უფლება ქართველ ხალხს არ წაერთვა. პრეზიდენტის განცხადებებსა და საკონსტიტუციო კომისიის საქმიანობის პროცესში მისი წარმომადგენლების არ ყოფნას უკვე დიდი ხანია მწვავედ აკრიტიკებს საპარლამენტო უმრავლესობა. თითქმის ერთი კვირის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ ღიად განაცხადა, რომ პრეზიდენტის მხრიდან საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის უსაფუძვლო კრიტიკის გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა მის არჩევის წესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება შეიცვალოს. პრეზიდენტი, საქართველოს პრეზიდენტი გააგრძელებს არაკორექტული განცხადებების კეთებას. ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ ჩვენი პოზიციის გადახედვაზე და ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ პირდაპირი არჩევნები არ ჩავატაროთ მომავალ წელს და პირდაპირ გადავიდეთ არაპირდაპირ არჩევნებზე. პრეზიდენტთან დღეს ყველა მივიდა უმრავლესობის გარდა. პრეზიდენტის მიერ შეთავაზებულ სადისკუსიო ფორმატს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ღიად აკრიტიკებენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საკონსტიტუციო კომისია კომპეტენტურად მუშაობს და დამატებით განხილვები საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ზედმეტია. არსებობს საკონსტიტუციო კომისია, რომელიც მუშაობს კონსტიტუციის შესატან ცვლილებებზე, ასე რომ პრეზიდენტი ის შეხვდება და ვისთან გამართავს კონსულტაციებს, ეს ჩემთვის საინტერესო არის. საკონსტიტუციო კომისია მუშაობს საკონსტიტუციო რეფორმაზე, ეს არის მთავარი ლეგიტიმური ფორმატი, რომელშიც მონაწილეობს როგორც პარლამენტი, ასევე სამოქალაქო საზოგადოება. შესაბამისად, ნებისმიერი სამუშაო პროცესი, სამუშაო შეხვედრა საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით აპრილის ჩათვლით ტარდება საკონსტიტუციო კომისიის ფორმატში. ხელისუფლების პოზიციას არ იზიარებენ ოპოზიციურ პარტიებში. საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია საერთო სახალხო განხილვებში მონაწილეობს. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ ქართული ოცნების დამოკიდებულება ამ ფორმატის წინააღმდეგ, კონკრეტულად პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ, უპატივცემულობის კიდევ ერთი გამოხატვაა. პირდაპირ ინსტიტუტის უპატივცემულობასთან აგვაქვს საქმე და ხაზგაუსვავ, რომ სწორედ ერთი ადამიანის დამოკიდებულებიდან გამომდინარე მოქმედებს, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულებიდან გამომდინარეობს უმრავლესობის დამოკიდებულება და უპატივცემულობა სახელმწიფო ინსტიტუტების. ბუნებრივია ესეთი ბოიკოტი და ესეთი ბავშვური თამაშები და ბრძოლა ინსტიტუციების წინააღმდეგ, რომელიც მოდის სწორედ ივანიშვილისაგან, სასიკეთოს არ
ქვეყანას მოუტანს და უპირველეს ყოვლისა მათ შემოუბრუნდებათ ძალიან ცუდად. ოპოზიციის მოსაზრებებს იზიარებენ კონსტიტუციონალისტები და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. მათი თქმით, ქვეყნის მთავარ კანონში შეზატან სრულებებთან დაკავშირებით დაგეგმილი დისკუსიების ხელისუფლების ჩართულობის გარეშე გამართვა ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის დამაზიანებელი იქნება. საზოგადოება აუცილებლად უნდა იყოს ჩართული კონსტიტუციის განხილვასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის, საზოგადოების, პოლიტიკური პარტიების ჩართულობა და სამწუხაროა და მე არ მესმის, რატო შეიძლება უმრავლესობას ჰქონდეს ესეთი პოზიცია, როდესაც უარს ამბობს ამ პროცესში მონაწილეობაზე. ნებისმიერი დისკუსია, რომელიც იმართება საკონსტიტუციო რეფორმასთან დაკავშირებით, არის მნიშვნელოვანი და ღირებული, მათ შორის ეს დისკუსიაც, ამიტომ მე ველოდები იმ პროცესს, რომელიც წარიმართება. პრეზიდენტის მიერ ინიცირებული პროცესი ქვეყნის მთავარი კანონის შესახებ დისკუსიების გამართვასთან დაკავშირებით 13 მარტიდან აქტიურად დაიწყება. ჯერჯერობით უცნობია შეცვლის თუ არა დამოკიდებულებას მთავრობა პრეზიდენტის ინიციატივის მიმართ, თუმცა ერთადერთი რაც ნათელია, ხელისუფლებაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა კონსტიტუციის გარანტის არჩევის ბედი კონსტიტუციის ვეცვლილებამ საფუძვლიანად შეცვალოს და 2018 წელს საქართველოს არა ხალხის, არამედ პარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი ხავდეს. დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა კამპანია კონსტიტუცია ყველასიას ფარგლებში შეხვედრა გამართა საქართველოს აკრედიტებულ დიპლომატიური საერთაშორისო წარმომადგენლებთან. შეგახსენებთ, რომ 13 მარტიდან პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია გასწრდნენ შეხვედრების გამართვას გეგმავს რეგიონებშიც. დიდი მადლობა.